შეძლებს თუ არა მოხმარებელი მიიღოს თანმიმდევრული და ამომწურავი ინფორმაცია სახლიდან გაუსვლად, რასაღის კონსულტაციას გასცემს შემოსავლების სამსახურის სატელეფონო ცენტრი. რამდენად შეძლებენ კონსულტაციისა და ელექტრონული სერვისების მიღებას საზღვარგარეთ ყოფი საქართველოს მოქალაქეები. ამ და სხვა თემებზე სასაუბროდ შემოსავლების სამსახურთან ბიზნეს პარტნიორის ყოველგვირეული რუბრიკის სტუმრები არიან შემოსავლების სამსახურის საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელი თამარ გელიაშვილი და საინფორმაციო ცენტრის მთავარი ოფიცერი მარიამ ბოგუჩაო. მოგესალმებით და მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის. დავიწყოთ თქვენგან, საინტერესოა რა ფუნქცია აქვს დისტანციურ სატელეფონო ცენტრს და რა სახის ინფორმაციას ასწრის ის დაინტერესებულ პირებს. მოგახსენებთ, ოღონდ ცოტა შორიდან დავიწყებ, რომ უფრო თვალსაჩინო იყოს, თუ რა მიზნები და ფუნქციები აქვს დისტანციურ საკონსულტაციო და საინფორმაციო ცენტრს. რამდენიმე წლის წინ შემოსავლების სამსახურმა სტრატეგიით განსაზღვრა მომხმარებელზე ორიენტირებული და მის საჭიროებებზე მორგებული სერვისების შექმნა, რომელიც თავის მხრივ კანონშეცაბამისობის მართვის თანამედროვე მიდგომაა და ამ მიზნის მისაღწევად ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი იყო მრავალარხიანი პლატფორმის შექმნა. მრავალარხიანი პლატფორმა საშუალება უნდა მიეცა მომხმარებლისთვის, რომ ურთიერთობა გამარტივებულიყო შემოსავლების სამსახურისთვის და ეს აღნიშნულ პლატფორმას უნდა შეძლებოდა, რომ ხარდაჭერა განახორციელებინა მსოფლიოს ნებისმიერი წერტილიდან. და სწორედ ეს მრავალარხიანი პლატფორმა არის დღეს მთავარი საკონსულტაციო და საინფორმაციო ცენტრი, რომელიც უზრუნველყოფს დაინტერესებულ პირებს მომსახუროს დისტანციურად და მათ მიიღონ ნებისმიერი ინფორმაცია, მათთვის საჭირო ინფორმაცია. ეს არხებია დღეის მდგომარეობით სატელეფონო ზარი 2299299, ციფრული ასისტენტი, RS ჩატი, ჭკვიანი ბოტი და ვიდეო ზარით მომსახურება. საინტერესოა რა ენებზეა ხელმისაწვდომი ინფორმაცია? რა თქმა უნდა, მოგახსენებთ, თქვენ იცით, რომ შემოსავლების სამსახური ახორციელებს საბაჟო და საგადასახადო ადმინისტრირებას, მათ შორის სანიტარული, ფიტოსანიტარული და ვეტერინარულ სასაზღვრო კონტროლს. შესაბამისად, ინფორმაცია თუ რა მასშტაბებით გაიცემა დისტანციური სერვისებიდან არის საკმაოდ მოცულობითი. ასევე აღსანიშნავია, რომ ამ სერვისით მოსარგებლე პირები არიან როგორც ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები და საერთაშორისო ვაჭრობაში ჩართული პირები, ასევე რეზიდენტი და არარეზიდენტი ფიზიკური პირები, რომელსაც შესაძლოა რაიმე საჭიროება გაუჩნდეს შემოსავლების სამსახურიდან მიიღოს ან ინფორმაცია, ან მომსახურება. ამიტომ ხელმისაწვდომია დღეის მდგომარეობით თავარი საკონსულტაციო არხი როგორც ქართულ ენაზე, ასევე ინგლისურ ენაზე და თვითონ მომსახურება დაყოფილი გვაქვს სამ ძირითად ნაწილად. ეს არის საგადასახადო და საბაჟო კანონმდებლობის რეკომენდაციები, პროცედურული ნაწილი, რომელიც ძირითადად ბიზნეს სექტორზე გვაქვს გათვლილი. ცხელის ხაზის ნომერი ამ შემთხვევაში უკაცრავად გაწოდებით იცვლება თუ გადამისამართება ხდება? გადამისამართება ცოტა შემდგომ მოგახსენებთ დეტალურად. რა თქმა უნდა, თავარი არხის მიზანი არის, რომ სრულყოფილი და კომპეტენტური პასუხი მიიღოს დაინტერესებულმა პირებმა. შესაბამისად, მომსახურება დავყავით აი ამ სამ ძირითადი მიმართულებით, როგორც აღნიშნე, ეს არის კანონმდებლობის რეკომენდაცია, პროცედურული ნაწილი და ელექტრონული სერვისების ხელმისაწვდომობა. გასაგებია. მარიამ, თამარმაც ისაუბრა RS ბოტზე, რომელიც ასევე ფუნქციონირებს და რომის შექმნაშიც თქვენც იყავით ჩართული. საინტერესოა უფრო დეტალურად რომ ვისაუბროთ, რა შესაძლებლობები აქვს ამ RS ბოტს და რა სახის ინფორმაციას თავაზობს დაინტერესებულ პირებს. მოგესალმებით. როგორც ქალბატონმა თამარმა აღნიშნა, შემოსავლების სამსახურის მიზანია დიზაინზე ორიენტირებული მიდგომის შემუშავება. შესაბამისად, ეს გულისხმობს მომხმარებლის ჩართვას პროცესში, მათი ინტერესების გამოვლენას და შესაბამისად შექმნას სრულყოფილი და მოქნილი სერვისის. აღნიშნული მიმართულებით ძირეული ცვლილებები განხორციელდა. მაგალითად, 2023 წელს მოხდა ტექნიკური გადაიარაღება, რაც გულისხმობდა ჩატის პროგრამული უზრუნველყოფის სრულ ჩანაცვლებას. RS ჩატი არის საშუალება იმისათვის, რომ დაინტერესებულმა პირმა სამუშაო საათებში მიიღოს მისთვის საჭირო ინფორმაცია, როგორც პროცედურულ ნაწილზე, ასევე კანონმდებლობასთან დაკავშირებით, ხოლო მომხმარებელთა უკავშირის შესწავლის საფუძველზე, რომელიც მიმდინარეობს მუდმივ რეჟიმში, გამოიკვეთა 24 საათიანი სერვისის შექმნის საჭიროება. ასევე დაიდენტიფიცირდა საკითხები, რომელზეც ხშირია მომართვიანობა და შეიქმნა და დაინერგა RS ბოტი, ჭკვიანი ბოტი. RS ბოტი, ანუ ციფრული ასისტენტი, ამ ეტაპზე სატესტო რეჟიმში მოქმედებს და 24 საათის განმავლობაში კვირაში 7 დღე გვთავაზობს ინფორმაციის მიღებას მსოფლიოს ნებისმიერი წერტილიდან. მალე კი იგი განვითარდება და კიდევ უფრო ჭკვიანი გახდება. ჩატის პროგრამაში ასევე ინტეგრირებული გვაქვს შემოსავლების სამსახურის ოფიციალური Facebook გვერდის მესენჯერი,
სადაც ასევე 24 საათის განმავლობაში შეუძლია რომ მომხმარებელმა გამოგზავნოს კითხვა, ხოლო არასამუშაო საათებში მომართვის შემთხვევაში პასუხს მიიღებს სამუშაო საათების დაწყებისთანავე. Zemo Arnishulma danergilva servisebma gvaqvena ro zarmatebit dainerga es protsesebi. Ai saintereso ramdena didia interesi am nebismier platformis mimart unda tsaresputis atesto rezhimshia gashvebuli ramdena diqenebs mas mokhmareba. Diaq aghnishnuli gamosakhuli aris tsifrebshi qovelgvirat izrdeba momartvianoba da akve mokle statistikasats mogaxsenebt 2024 tslis jamuri monatsamebit usholot chatis meshveobit 55000-amde mokhmarebelma miigo konsultatsia ხოლო 1 აპრილიდან ანუ ყველეს ბოტის დანერგვის თარიღიდან ბოტის მომხმარებელთა რიცხვი აჭარბებს 13000, ხოლო ყოველდღიურად ჩატის მეშვეობით მომართვიანობა არის დაახლოებით 500. გასაგები. თამა რომ განვაგრძოთ ვიდეოზართან დაკავშირებით უფრო დეტალურად რომ ვისაუბროთ, ვიდეოზა არის საშუალებით რა სახის ინფორმაციას იღებს კონკრეტული მომხმარებელი და ასევე როდესაც ცხელხაზე დარეკავს ვისაუბროთ იმაზეც როგორ ხდება გადამისამართება ინტერესის მიხედვით. თქვენ იცით რომ შემოსავლების სამსახური აქტიურად მუშაობს დისტანციური სერვისების განვითარებას და მის ხელმისაწვდომობებზე. შესაბამისად დღეის მდგომარეობით შემოსავლების სამსახურის ვებგვერდზე ჩვენ განთავსებული გვაქვს 40-მდე სერვისი, რომელიც ნებისმიერ დაინტერესებულ პირს შეუძლია ისარგებლოს, მაგრამ თუ პირი იქნება ელექტრონული გვერდზე, შემოსავლების სამსახურის ელექტრონულ გვერდზე ავტორიზებული, აი ამ შემთხვევაში მას შესაძლებლობა ეძლევა 500-მდე სერვისით ისარგებლოს. სწორედ ამ მიმართულებით მუშაობს ვიდეოზარით მომსახურება. ვიდეოზარით მომსახურება სამუშაო დღეებში 9-დან 6 საათამდე შეუძლია ისარგებლოს ნებისმიერმა პირმა, ის იქნება ფიზიკური, იურიდიული პირი, მინდობილი პირი თუ უცხო ქვეყნის მოქალაქე. მომსახურების ნაწილები გვაქვს ელექტრონული გვერდის აქტივაცია, ტელეფონის ნომრის ცვლილება და პაროლის აღდგენა. აქვე 2024 წელს ჩვენ დავნერგეთ ახალი პროგრამული უზრუნველყოფა, ეს არის სახის ამომცნობი. პირველ ეტაპზე მხოლოდ საქართველოს მოქალაქეებზე გამოშავებული და ამ პროგრამამ საშუალება მისცა საქართველოს მოქალაქეებს მსოფლიოს ნებისმიერი წერტილიდან 24/7-ზე მიიღოს მისთვის სასურველი მომსახურება ვიდეოზარით. დაახლოებით რაოდენობის მომსახურებაზეა საუბარი? რამდენი სახის მომსახურება შეიძლება მიიღოს ამ ვიდეოზარის საშუალებით? სამი ძირითადი არის, სამი. ამისთვის დაჭირდებათ, მთავარი არის გქონდეთ ინტერნეტი, გქონდეთ ყურსასმენი და ვიდეო კამერა და ხდება სამი ტიპის მომსახურება. ეს არის ელექტრონული გვერდის აქტივაცია, რომ შეუფერხებლად მიიღოს ეს მომსახურებები, რა ხელმისაწვდომი იყოს მისთვის ეს ძირითადი კომუნიკაცია ჩვენ და მომხმარებელს შორის არის ელექტრონული. აქედან გამომდინარე, შეუფერხებლად მიღების სერვისისთვის შეიქმნა ვიდეოზარით მომსახურება და ზუსტად ეს სახის ამომცნობაც, რა თქმა უნდა, ძალიან კარგი მაჩვენებელი. გასაგები. საკმაოდ ბევრი სახის ინფორმაცია ზოგადად შემოსავლების სამსახურში და საკმაოდ ბევრი ზარი იქნება და დარეკავს დაინტერესებული პირი სხვადასხვა თემასთან დაკავშირებით. საინტერესოა, როგორ ახერხებთ ხარისხის შენარჩუნებას წლიდან წლამდე? რაკეთდება იმისთვის, რომ მაქსიმალურად დეტალური ინფორმაცია მიიღოს თითოეულმა მომხმარებელმა? კი ბატონო, პირველ რიგში წინა კითხვაზე გეპასუხებთ. ვიდეო სატელეფონო ზარით მომსახურებას რაც შეეხება, ესეც სამუშაო საათებში სრულად მორგებული გვაქვს მომხმარებელზე და სამუშაო საათებში შეუძლია ნებისმიერ პირს დისტანციურად ოფისიდან გაუსვლელად მიიღოს მისთვის სასურველი ინფორმაცია. ასევე ვინაიდან შემოსავლების სამსახური მუდმივ რეჟიმში ახორციელებს საბაჟო პროცედურებს, არასამუშაო საათებში ჩვენს მომხმარებელს უკვე შესაძლებლობა აქვს რომ მიიღოს მომსახურება, როგორც ელექტრონული გეზი, თბილისი გეზი, ბათუმი გეზი, ასევე საბაჟო კონტროლის პროცედურების შესახებ. ეს რა თქმა უნდა ბიზნეს პროცესების გამარტივებაში ხელს უწყობს ბიზნეს სექტორს და რაც შეეხება ამ თქვენს კითხვას, ეს მადლობა ამ კითხვისთვის, იმიტომ რომ ეს აღნიშნული საკითხი შემოსავლების სამსახურის თითოეული სტრუქტურული ერთეულისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და აღნიშნავ თუ რას გულისხმობ ამაში. შემოსავლების სამსახურს კარგად გვაქვს გაცნობიერებული თუ რა მნიშვნელობა აქვს ბიზნეს სექტორისთვის დროისა და რესურსის დაზოგვას. შესაბამისად, ჩვენი ყველაზე დიდი გამოწვევა იყო ის, რომ ჩვენს მიერ შექმნილი პროდუქტები შესაბამისობაში ყოფილიყო მათ მოთხოვნებსა და საჭიროებებზე. ამიტომ დისტანციურად გაწეული მომსახურება დღეის მდგომარეობით
დისტანციურ გაწეულ მომსახურებაში დღეის დღემარეობით ჩართული არის არა მარტო მთავარი საკონსულტაციო არხის თანამშრომლები, არამედ ყველა საოპერაციო დეპარტამენტი. მაგალითად, მოგმართა გადამხდელმა საკითხით, რომელიც არის არასტანდარტული და საჭიროებს შესაბამის საოპერაციო დეპარტამენტის ჩართულობას. ამ შემთხვევაში ესეთი ტიპის მომსახურება გადამისამართდება იმ დეპარტამენტში, საოპერაციო დეპარტამენტში და თავის მხრივ დეპარტამენტის თანამშრომელი მყისიერ რეაგირებას ახდენს, რომ მიიღოს დაინტერესებულმა პირმა მინიმალურ ვადებში მისთვის სასურველი ინფორმაცია. მარიამ, საინტერესოა რა არის ის სიახლეები, რასაც ამ მიმართულებით უახლოეს მომავალში კიდევ შესთავაზებთ დაინტერესებულ პირებს, რას გეგმავთ, რომ მაქსიმალურად კიდევ უფრო სწრაფად მოხდეს სხვადასხვა ინფორმაციის მიღება? რა გამოიკვეთა ამ პროცესში, სად არის ხარვეზები, რაზე ითხოვენ ყველაზე მეტ ინფორმაციას, კიდევ რა არის გასაკეთებელი იმისთვის, რომ მაქსიმალურად შეუფერხებლად მოხდეს ამ პროცესის წარმართვა? Як მოგახსენებთ, რაც შეეხება ციფრული პროდუქტების განვითარებას, შემოსავლების სამსახურის მიზანია არსებული ინოვაციების ტექნოლოგიების შესწავლა და შემდეგ დანერგვა ელექტრონულ სერვისებში. შესაბამისად, ჩვენს მიერ ყოველდღურად ხდება საჭიროებების გამოვლენა და ამ საჭიროების შესაბამისად ახალი სერვისების დანერგვა და შემდეგ უკვე განვითარება. სწორედ ახლა გვაქვს მიმდინარე პროექტი, რომელიც მალე დასრულდება და ეს გახლავთ ჩატის პროგრამაში ინტეგრირდეს შემოსავლების ოფიციალური მეილი info@sg, რომელიც იქნება კიდევ ერთი საშუალება იმისათვის, რომ მინიმალურ დროში მიიღოს დაინტერესებულმა პირმა მისთვის საჭირო ინფორმაცია. გასაგებია. მადლობა საინტერესო საუბრისთვის, დაგემშვიდობებით და გისურვებ წარმატებებს. ბიზნეს პარტნიორებს შეგვიძლია თამარ გელიაშვილი და მარიამ ბოგუჩავა პასუხობდნენ.